ქუთაისში ბარ რესტორან სეზამში ცივი არაღით დაცვის თანამშრომელი დაჭრეს. კაფეს მენეჯერი ნინო კაპანაძე განმარტავს, რომ რამდენიმე მამაკაცი ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. ბარში შესვლას და სასმელის შეტანას ცდილობდნენ, რასაც დაცვის კერძო სამსახურის თანამშრომელსა და მოქალაქეებს შორის კონფლიქტი მოჰყვა. აქედან გამომდინარე ვთხოვე ჩვენს დაცვის თანამშრომელს, რომ სტუმრებისთვის ეთხოვა დაეტოვებინათ დარბაზი, რაზეც მათ აგრესიული რეაქცია ჰქონდათ და დაიწყეს კამათი. აქედან გამომდინარე კამათმა გადაინაცვლა უკვე დარბაზის გარე ტერიტორიაზე, რათა არ დაგვერღვია სიმყუდროვე ჩვენი უკვე არსებული სტუმრებისთვის და გარეთ მოხდა სწორედ აღნიშნული ფაქტიც. არა, ცივი იარაღით მიაყენეს ჭრილობა, თუმცა საბედნიეროდ ჩვენი დაცვის თანამშრომელი კარგად გრძნობს თავს. გუშინ ჩაუტარდა სამედიცინო დახმარება და გამოწერეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით აღნიშნულ შემთხვევაზე გამოძიება სისხლის სამართლის 117 მუხლით მიმდინარეობს, რაც ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს და ისჯება თავისუფლების აღკვეთით 3-დან 5 წლამდე.